აჭარის ერთპარტიულმა უმაღლესმა საბჭომ ექვს ოპოზიციონერ დეპუტატს უფლებამოსილება არ შეუწყვიტა. კენჭისყრაში მონაწილეობაზე დამოუკიდებელმა დეპუტატმა ირაკლი ჩავლეიშვილმა უარი განაცხადა და მან არსებულ სიტუაციას სპექტაკლი უწოდა. მართველი გუნდის წევრების თქმით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უპასუხისმგებლო პარტიაა, თუმცა მათი თქმით, ქართული ოცნება რაციონალურ გადაწყვეტილებებს იღებს და ოპონენტებს უფლებამოსილებას სწორედ ამიტომ არ უწყვეტენ. აღნიშნული საკითხი დღის წესრიგში შესაძლოა ერთ თვეში ისევ დადგეს, თუ ისინი საკანონმდებლო ორგანოში 30 დღის ვადაში ისევ არ გამოცხადდებიან. შეგახსენეთ, რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს ბოიკოტი გამოუცხადა. ვისთან ვითანამშრომლებთ და ვისთან არა, ამას ჩვენ არ წვეთ. ამას წვეთს ამომრჩეველი. ამომრჩეველმა გადაწყვიტა, რომ ჩემდა გასაკვირად და ჩემდა სამწუხაროდ თუნდაც მე მერჩივნა სხვა გვარი პოლიტიკური ძალები, რომლებიც საქმეზე იყვნენ ორიენტირებული, ის აერჩიათ, მაგრამ ეს არის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მოსახლეობის არჩევანი. შესაბამისად, მე დღეს ვსაუბრობდი, რომ ყველას ნებას უნდა ვცეთ პატივი მეთქი და მე ბუნებრივია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თითოეული იმ მაცხოვრებლის ასს და ნებას ვცემ პატივს, ვიც გააკეთა ეს კონკრეტული არჩევანი.